მოვედით ისევ აქვთ დათვალის ჩვენთან ერთად ტურაშვილი, მაგრამ ზუსტად 2.5 წუთს წაგართმევ, არც კი, იმიტომ რომ გვაქვს ვიქტორინა, უკვე ტრადიციული მეორე დღეა. მეორე შეკითხვა ჩვენს Facebook-ის გვერდზე, სწორედ ახლა დაიდება. ფილმში ზღვარი რომელ ქალაქში ვითარდება ფილმის ყველაზე რომანტიული ნაწილი? კიდევ ერთ მინიშნებას გეტყვით, რომ საქართველოში მდებარეობს ეს ქალაქი და პირველი სწორი პასუხის ავტორი მოიგებს აი ამ 25 ლარიან ვაუჩერს კინოთეატრებისგან ამირანი და რუსთაველი, რომელიც შეუძლია გაანაღდოს თუნდაც ბილეთებში, ან თუნდაც ამ კინოთეატრებში არსებულ სხვადასხვა ობიექტებში. ნაწილი ფილმისა საინტერესოა, ყველა რომანტიკა სხვადასხვა წარმოდგენა აქვს. და და არაფერი, ვინც სწორპასუხს გასცემს და დაწერო, ხო, კომენტარი. დაგვიძახებენ. ვანცა დაამთავრეთ? იცი რა? დიდი მადლობა, იმიტომ რომ ცოტა დრო გავიდა ბევრი წიგნები, პირდაპირ დავიწყებ ესე სადაც შევწყვიტეთ წინა სამშაბათს საუბარი, გახსოვთ ალბათ იმ უცნაურ მოვლენაზე, რომელიც მე მეგონა რომ ერთეული შემთხვევა იყო და მოუყევი, როგორ დახვდა ახალგათხოვილ ახალგაზრდა ქალს, დედამთილი ლოგინში ზამთარი იყო და აღმოჩნდა ეს ამბავი. ეს ამბავი აღმოჩნდა რომ ეს არის გამონაკლისის შემთხვევა და უამრავი ადამიანი ამჯერ არა არც მე ამჯერადო ნინო ნამდვილი ამბავია ქართველი დედისთვის შვილი არიზდება განსაკუთრებით სავსე ასეთი შემთხვევა არის თუ უამრავი და არიზდება და მე რა მახსოვს იცი რომ აი ჩვენი არაპროფესიონალიზმი ჩვენი ინფანტილიზმი პირდაპირ კავშირშია აი ამ დამოკიდებულებასთან ესე იგი შვილების მიმართ როცა ხო გახსოვთ როგორ იყო ესე იგი ადამიანი თვითონ კი არ აკეთებდა პროფესიის არჩევანს არამედ მშობლები და ძირითადად აბარებდნენ იქ სადაც მიუთითებდნენ ხოლმე ან მოითხოვდნენ იყო ზეწოლა იმედია ზეწოლა მთავრდება ან დამთავრდა იმედია იმიტომ არ ყავს შეუძლებელია ქვეყანას ყავდეს პროფესიონალები იქ სადაც პროფესია თვითონ არიჩევენ გამოვიდა ადასარევი წიგნი აი მაიწყოლა და ზეწოლა ესე იგი აირჩია პროფესია ეს არის მართლა გადასარევი წიგნი დიდ ნუგზარ კანდელაკს მინდა მადლობა უთხრა მან მაჩუკა ეს წიგნი თავის მაისურით და ეს არის გადასარევი შესაძლებლობა ახალგაზრდა ადამიანებისთვის რომ გასაგებია მშობლი რჩევით ხო ყველა რჩევა შეიძლება მოისმინო მშობლი დაწყებული ესეც ზეწოლა ხო არ არის არ არის პირიქით აქ არის თავისუფალი შეღანწიხო წაიკითხო სიტყვა აირჩიეთ რომ არ არის ზეწოლა მე დავამატებდი თვითონ აირჩიე პროფესია ერთ სიტყვასაც დავამატებდი რომ თვითონ გავაკეთოთ ეს არჩევანი რომ თუ გვინდა რომ პროფესიონალი არ ვეყოლებ არასდროს ანუ მშობლებმა კი არ წაიკითხოთ ეს წიგნი ვინც ირჩევთ პროფესიას ვინც ირჩევს პროფესიას რომ ამ პროფესიაში ცხოვრება აღარ გავაგრძელოთ სადაც ხვისი კარნახით ვირჩევთ ეგ არის გამორიცხული როგორი ზეწოლა იყო ადრე აი ეთქოდა თქვა მამაშვილს რომ აი ხლა შენ აი ეს უნდა გააკეთო თუ არა და მოკვდები შეიძლება ეხლა შენ თვითონ გადაწყვიტე და ბავშვი მეგროს რომ შეიძლება მოკვდები მაშინ ამაზე უარესი ფრაზების მახსოვს ისწავლე თორე მოგიწევს მუშაობა ანუ მთელი კაცობრე ხო პირიქით ცხოვრობს იმიტომ სწავლობს რომ მთელი ცხოვრება მე ისრომს და ჩვენთან პირიქით იყო რომ იმიტომ უნდა გესწავლო რომ წამოპლაკულიყავ მე და უსაქმოდ ყოფილი აი რა გეძახარ სამი დიპლომი მაქვს და გეძახარ საზრიც ხომ არის და განათლება კი არის ხო თავი არამედ დიპლომები რომ თქვა 16 ადრე ჩემ თაობაში 16 წლის ასაკში ვამთავრებდი სკოლას ნუ 17 წლის ასაკში როგორ შეიძლება მან უკვე იცოდეს რა პროფესია ეგ არის გამორიცხული არ მჯერა მაგრამ ამავდროულად მანქანები ყავთ უკვე და საჭესთან სხედან და უკვე ამიტომ ამიტომ თუ მამა ჩუქნით 100,000-იან მანქანას 17 წლის ასაკში უარი თქვით კატეგორიული და მოითხოვეთ ეს წიგნი თვითონ აირჩიეთ პროფესია მანქანის ნაცვლად ეს ფული გამოიყენეთ სწავლაში და მშობლებს რომ აუცილებლად და მშობლებს რომლებიც გეუბნებიან რომ თავარი არის დიპლომი არ დაუჯეროთ თავარი არის განათლება აი ამ წიგნში წერია ესე იგი შენი მონაცემები ესე იგი ამ წიგნში რომ წაიკითხო მიხვდები პროფესიულ არჩევანს როგორ უნდა გააკეთო შენი ტალანტები არის და აქ ჩამოთვლილი ესე იგი რა მიდრეკილებები გაქვს რის მიხედვით უნდა გააკეთო არჩევანი მოკლედ გადასარევი წიგნია კი ბატონო აგერ შენ იმდენი პროფესია გაქვს რომ ვერ შეცდებოდი სხვადასხვა რაღაცა რომელიღა და ჩემი რაღაცა ესე იგი ასეთი ძვირფასი რჩევებით დავიწყეთ დღევანდელი გადაცემა გამოვიდა წიგნი უმბერტო ეკო იცით რომ ესე იგი გამოსცემს დიოგენეს, გამოსცემს ბაკუს სულაკავის გამოცდილებას, ეს გახლავთ, ესე იგი არტეს გამოცემული და სულად განსხვავებული წიგნი. უმბერტო ეკოს ძალიან კარგად იცნობს არა მხოლოდ ქართველი მკითხველი, არამედ სოფლიო ლიტერატურის მოყვარულები ყველგან მას კარგად იცნობენ, მაგრამ გარდა იმისა, რომ არის შესანიშნავი მწერალი, არის მეცნიერიც და გამოსცა წიგნი, აი ნამდვილად საოცარი სახელმძღვანელო, მათთვის ვინც რაღაცას წერს. მე გულისხმობ, სამეცნიერო ნაშრომი იქნება, სადიპლომო, სამაგისტრო, არა, კვალიფიციური ნაშრომი როგორ უნდა დავწეროთ, აი ამის სახელმძღვანელო გააკეთა უმბერტო ეკომ და ქართულ ესე სხვა ენებზე უკვე არსებობს ქართულად სალომე კენჭოშვილს მინდა მადლობა უთხრა ნამდვილი სახელმძღვანელოა ესე იგი ყველას გამოადგება სხვა შორის არა მხოლოდ თვითონ კი ამბობს უმბერტო ეკო ეს ჰუმანიტარული დარგების და სფეროების ადამიანთათვის არის განკუთვნილი და არა მხოლოდ აბიტურიენტებისთვის სტუდენტებისთვის მოსწავლეებისთვისაც არამედ სხვა ესე იგი ტექნიკური სფეროში თუ მოღვაწეობ
იქაც ძალიან კარგად გამოგადგება ეს წიგნი, მართლა იშვიათი სახელმძღვანელოა და გია დარსალეს დიდი მადლობა ამ წიგნის გამოცემისთვის, რასაკვირველია გადასარევია. კი ბატონო, გია დარსალე იცი ალბათ და ხო ხედავ უკვე. ხო, ეხლა მინდა რომ ესე იგი მოვასწრო რომ ანონსები გავაკეთო პრეზენტაციასთან დაკავშირებით, ხვალ არის. აი ამ წიგნის პრეზენტაცია, ეს არის სოლოლაკში არის კაფე, ასეთი ქვია Frontline Club, ყოფილი ინგლისის ქუჩაზე, ამჟამად ასათიანზე შეიძლება გინახავთ ეს კაფეა, კლუბი, იქ არის პრეზენტაცია, ხო, ეს არის წიგნი, რომელიც მთელ მსოფლიოშია გამოცემული და უამრავ ქვეყანაში არის ბესტსელერი, ნომერი 1, ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც არ გამოსცემენ ამ წიგნს და გასაგებია რატო, ეს არის რუსეთი, იმიტომ რომ ამ წიგნის ავტორი გახლავთ ანა პოლიტიკოვსკაია, რომელიც მოკლეს მუხანათურად და სასტიკად და ეს არ არის სხვადასხვა ცალკეული ერთეული შემთხვევა რუსეთში როცა ჟურნალისტებს კლავენ და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე თამამი ჟურნალისტი არ მხოლოდ რუსეთში რომელიც წერდა იმ საშინელების შესახებ რაც რუსულ სახელმწიფოს ჩადენილი აქვს და ეს ჩადენებას აგრძელებს სხვადასხვა რატო რუსულ ენაზე რომ დაიბეჭდოს სამე სხვა ქვეყანაში და იმ პროგრესულ ნაწილს რომ დაურიგდეს იქ რუსეთში შეიძლება თუ არის კი ასე რა თქმა უნდა საკითხულია ინტერნეტით შეიძლება მაგრამ გამოცემად ესე იგი წარმოვიდგინეთ ესე იგი რა საშინელი სახელმწიფო რომ წიგნის გამოცემაზე აქვს ლაპარაკი რომ აკრძალულია და უკვე რამდენიმე წელია მოკლეს, ხო იცით, განსაკუთრებით ესე აღწერილია ისეთი სიმართლე, ესეთი საშინელი სიმართლე, რომელიც ჩვენ ვერ არ ვიცით, მაგალითად მე არ ვიცოდი დეტალები ნორდოსტის თვითმხილველების, ესე იგი მონაწილეების, ვინც გადარჩა მათი აღწერა. ეს დაუჯერებელი რამე, ჩეჩნეთის ამბები, აი საოცრებები, ესე იგი ასეთი სასტიკი და დაუნდებელი სახელმწიფო არ ვიცმეთ თუ შეიძლება კაცობრიობის ისტორიაში არსებობდეს. ეს განსაკუთრებით მათთვის იქნება ალბათ მნიშვნელოვანი და ძალიანაც კარგი სახელმძღვანელო, ვისაც კიდევ აქვს ილუზიები, ფუჭი ილუზიები რუსეთთან დაკავშირებით, რუსულ სახელმწიფოს დაკავშირებით, თორე ხა რუსულ ლიტერატურას ბუნებრივი არ ვერჩით და ადამიანებს თუმცა ეს არის მართლა ისეთი საშინელი სახელმწიფო, რომელსაც რაც ადრე დავშორდებით და რაც დიდი მანძილით უკეთესი იქნება. ის აი ვაკუუმის გარღვევა არის ხალხმა რომ იმას არ იცის ნახევარზე მეტი არ დიდი მოსახლეობის და ეგის ფაქტებიც არ გასაგებია ძიმა, მაგრამ პრობლემა ისაა რომ არც უნდა რომ იცოდეს ძიმა, ურჩევნია ალბათ ეგ არის პირველ რიგში. ჩვენ და მაგათ შორის ეს არის განსხვავებული. ჩვენ მაინც ევროპაზე და დასავლეთზე ორიენტირებული ხალხი გვირჩევნია ვიცოდეთ და ტყუილში ცხოვრებას რაღაც პერიოდი შეიძლება უძებდეთ, მაგრამ ყველა ვარიანტში გვაქვს რაღაც. კი, არა. ყველაფერს მოითმენენ, ყველაფერს გაუძებენ და ყველაფერს აიტანენ, ოღონდ რუსული იმპერია არსებობს. ეს ურჩევნია ძალიან დიდ პროცენტს სამწუხაროდ და ამიტომაც ასეთი ტიპის არის ეს რუსული სახელმწიფო, მოკლედ ანა პოლიტიკოვსკაიას წიგნი უკვე ქართულად გამოვიდა, დიდი მადლობა. ესე იგი არტანუშს, იცით რომ გვათამავებს ხოლმე კარგი გამოცემებით, კარგი თარგმანებით, გვანსაჯობაოს დიდი მადლობა. ჩვენ მის ერთ წიგნზე ქონდა აქ საუბარი და ეს უკვე შემდეგი წიგნია მის მიერ თარგმნილი. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ, ესე იგი ასევე პრეზენტაცია, აი ახლა პარასკევს იქნება დიოგენეს, ესე იგი სპორტ სასახლის გვერდზე რო დიოგენეს მაღაზია იქ და ეს არის სხვადასხვა პრობლემა, რომელიც ძალიან ესე გახშირებულია, ძალიან გამრავლებულია სამწუხაროდ საქართველოშიც და ეს წიგნის ბევრ ქვეყანაში არის გამოცემული, ეს არის ქართულად თარგმნილი აუტისტი ბავშვების შესახებ არის რომელი ქვეყნის ინგლისელები არიან, რომლებიც მუშაობდნენ ამაზე მთელი 30 წელი იკვებდნენ ეს ინგლისელი ავტორები, ეს არის უზარმაზარი გამოცდილება და არის მშობლებისთვის პირველ რიგში განკუთვნილი, რომელსაც დასაწყისიდანვე, რომლებიც უნდა შეეცადონ, ესე დასაწყისიდანვე ამოიცნონ ნიშნები. კი, აი უმნიშვნელოვანეს, იმიტომ რომ თუ ეს ხერხდება დასაწყისშივე, რა თქმა უნდა განკურნებადი როგორც ამტკიცებენ ამ წიგნის ავტორები, რომ განკურნებადი აუტიზმი უნდა სწორი მიდგომა როგორც თვითონ დროული დიაგნოსტიკის აი ამ სიმპტომების აღმოჩენა და ამაზე არის ძალიან დაწვრილებით ეს წიგნი, ესე იგი დიდი გამოცდილება აქვს ამ ადამიანებს და დიოგენეს დიდი მადლობა რომ ასეთი თემატიკის წიგნი გამოგცა მართლა მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ ის არ უნდა გავიმეორო რომ ძალიან ბევრი დაავადება და მათ შორის აუტიზმი ძალიან გავრცელდა საქართველოში, რადგან ესე იგი ხსენი ადამიანები ვისაც თანადგომა ჭირდება, დახმარება და ყურადღება, მინდა ესე იგი ერთი აღნიშნო ერთი ფაქტი და ამის გამო ესე იგი მიმართო ხელისუფლებას, ვიყავი ფონიჭალის უსინათლო ცენტრი არის, აი აქვე ფონიჭალასში და ესე იგი წიგნები მივიტანეთ, მაგრამ ესე იგი ძალიან მინდა რომ ამ ადამიანებს მაქსიმალური ყურადღება მივაქციოთ, იმიტომ რომ ეს არის განსაკუთრებით მდგომარეობის გამო განსაკუთრებულად წიგნზე დამოკიდებული ხალხი. და წარმოიდგინეთ, მათ ბუნებრივი არ შეუძლიათ ახლა ხო იმ ბესტური წიგნის არსებობს, იცით რომ ბრაილის სტამპას არსებობს საქართველოში, მაგრამ ერთადერთია და ერთი წიგნის დაბეჭდა იგი ღირს რამდენიმე ათას. ეს ძალიან ძვირი სიამოვნება. ანუ ადამიანი ამას ვერ გაწდება, კერძო სექტორი ამას ვერ გაწდება. სახელმწიფოს დახმარების გარშე ეს გამორიცხული. არის მეორე გზა, რომ აი რასაც ნიმუშავს, რომ აუდიო ჩანაწერი, რაც მეც გავაკეთე, რომ ესე აუდიო ჩანაწერს აკეთებენ და უსმენ. ეს თავისთავად ესეც პრობლემაა, იმიტომ რომ ამაშიც სჭირდება მათ თანადგომა
დამოუკიდებლად ისინი ამას ვერ მოახერხებენ, რომ ესე იგი თუ სახელმწიფო ზური დაუждდება, ჯერჯერობით მაინც ამაზე უნდა გაიგოს თანხა, რომ ბრაილი შრიფტის წაკითხვის საშუალება გქონდეთ, ლიტერატურის, თანამედროვე ლიტერატურის ან რასაც მოისურვებენ. ფლობდნენ ამ ბრაილის შრიფტს. თვითონ ფლობენ, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა არსებობდეს ბრაილი, მაგრამ აუდიო ნაკლები ხარჯია და აუდიოსაც დახმარება უნდა, იმიტომ რომ ეს არ არის ახლა მარტივი, მაგალითად შეიძლება მთელი პროგრამა შევიმუშაოთ, რომ წერილებმა, მსახიობმა, ანუ ვინც ჩაწერს ამა და მაგის საშუალება მაინც იყო. მაგას ყველა უსაფრთხო ჩაწერს არა, თვითონ მოგარება არის თემა თორე. კი ბატონო, ნუ ეხ მოგარება ჩვენზეა დამოკიდებული, თვითონ ესე იგი ეს არის ძალიან ღია ხალხი, ხო იცით როგორ ხდება, რომ ვიღაცას რო ვერ ხედავ, ესე იგი რა ბუნებრივი პრობლემა გაქვს, ხო? სამაგიეროდ ისეთ რამეებს ხედავ, აი რომ ამ ხალხთან რო კონტაქტობ, შეიძლება გაგიჟდე. რომ ესე იგი უსუნოთ ხალხს გაცილებით მეტის დანახვა შეუძლია ვიდრე ჩვენ ვხედავთ. ეს არის დაუჯერებელი ერთი შეგვეთ, მაგრამ ნამდვილი ამბავია და ვინც მათთან კონტაქტობს, ყველა დამეთანხმება, რასაც ვამბობ და რასაც გულისხმობ ძალიან ადვილად მიხვდება. მოკლედ ეს ძალიან მინდა რომ ეს პრობლემაც ისეთი იყოს. მნიშვნელოვანი ჩვენი სახელმწიფოს, რომ არავინ არ აღმოჩნდეს ჩვენ შორის ვინც ჩათვლის რომ რაღაცის გამო არა სრულფასოვანი მოქალაქეა და არა სრულუფლებიანი წევრია ჩვენი საზოგადოების და მინდა ერთი წამით დაუბრუნდე, ახლა გამახსენდა გუშინ ვკითხულობდი ზუსტად ბრიტანელი მეცნიერების კვლევა იყო მეგაპოლისებში, სადაც ეკოლოგია საშინელ დღეშია, ხო? იქ აი ეს დაბინძურებული ჰაერი თურმე ტვინის ისეთ ცვლილებებს იწვევს, რომელიც ორ დაავადებას უტოლდებაო და ეს არის აუტიზმი და შიზოფრენია. ანუ ეკოლოგია აბსოლუტურად ისეთივე პრობლემას წარმოადგენს, როგორცაც კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი, რომ აი როდესაც ვაპარაკობთ, რომ ჩვენ ქალაქი შევინარჩუნოთ ეკოლოგია, ეს არ არის ცარიელი სიტყვა, ეს კონკრეტული დაავადებები დასახელდა, რომელსაც უკვე დაბინძურებული ჰაერი იწვევს და. კი, მე აბსოლუტურად გეთანხმები, ხო, მე ხო გითხარით, რომ ჩემ პირადი გამოცდილება მაქვს, ესე იგი მინახავს უამრავი ასობით ქართველი, რომელსაც არ აქვს საშუალება, რომ ესე იგი კონდეს გამოიყენოს დაზღვევა და ესე კონდეს ჯანდაცვის მომსახურება ისეთი რომ არ მოუწიოს სხვა ქვეყანაში წასვლა და თავის ქვეყანაში ყველაფერი გაყიდვა რაც გააჩნია. ხო და ნუ ახლა პირდაპირ კავშირშია ეკოლოგიასაც რასაც ბრძანებ, განსაკმარის განათლებასთან და ასე შემდეგ. მოკლედ მე მინდა დინდა ხო რომ მოასწრო. კი, აუცილებლად ეს არის საოცარი წიგნი, რომელიც აი მინდა წარუდგინო ჩვენს მაყურებელს, ჩვენს მსმენელს, ჩვენს მკითხველს და ეს არის აი ძალიან დიდი სიყვარულით გაკეთებული წიგნი, მინდა ნესტან ცეცხლაძეს და ყველას ესე ვინც ქმნიდა ამ წიგნს შოთა გუჯაბიძეს და ყველას მადლობა უთხრა რომ ასეთი საჩუქარი გაგვიკეთეს ესე იგი მკითხველებს და ადამიანებს ვისაც ჩვენი ქვეყნის ისტორია გვაინტერესებს კონკრეტულად ამ შემთხვევაში ეს ბათუმის ისტორია იცით რომ გაზეთი არსებობს ბათუმელები და აი მათ ესე იგი დაიწყეს მოძიება ისეთი ფოტომასალის ისეთი საარქივო წყაროების რომელსაც ერთად თავში ყრამ აი ესეთი საოცარი წიგნი მე არ მინახავს სხვადასხვა სიმართლე გითხრათ ბევრი რამდენიმე წიგნი ხო ქონდა ბათუმზე წავედი მაგრამ ასეთი კარგად ესე იგი ყველაფერი თავმოყრილი პირადი წერილები მოგონებები ფოტოები ისტორიები აი სადაც გადაშლით საოცრე ნებისმიერ გვერდზე არის გადავშალე ნიკოს კაზანძაკისი სხვაშორის პირველად ვნახე ეს ფოტო თამარმესხის წიგნი არ მქონდა წაკითხული და ეს არის ქალი ქართველი ქალი სახელად ბარბარე, რომელიც ნიკოს კაზანძაკისი დიდი ბერძენი მწერალი 1919 წელს რო ჩამოვიდა ბათუმში, საქართველოში, შოქში ჩავარდა ამ ქალის გამო მთელი ცხოვრება ვერ წარმოვიდგინეთ, აი ვერ გამოვიდა ამ იმის მე რამდენი რამე გამოვიდა. გავიცეთო უთხრა. სიკვდილის წინას დაწერა წიგნი ერთად ხო მოდი ქართველი ქალი რათა მამი იყო მაშინ წარმოვიდგინე რომ ესე იგი შეესთავაზა ნიკოს კაზანძაკისი ბოდიში და ცოტა ვერ გავედა ხო მასთან ერთად გაქცევა მაგრამ ულამაზესი როგორ ჩანს ხო აქ არის საოცარი ისტორიები აი მართლა საოცარი ისტორიები იყო ასეთი ხო გახსოვთ აპოლო რო არის კინოთეატრი მარიას ყოფილი მარიას ქუჩაზე 1910 წელს არის აშენებული გერმანელი იყო ქალი მისი მფლობელი და ის ქალი ცოლად მოიყვანა ესე ქუთაისიდან ბათუმში გადასახლდა ვარად იყო აღარ მახსოვს დამავიწყდა ის კაცი რაგვარი იყო თამადაკაცი რაგვარი იყო ძიმა მრავალზალიდან იყო რაჭველი კაცი სხირტლაძე სიმონიკო სხირტლაძის მოგვარი იყო იმერელი კაცი ჩავიდა ესე ბათუმში დასახლდა და კინოში რომ მივიდა რასაკვირველია მოიყვანა ცოლად ეს გერმანელი ქალი სამი შვილი ყავდათ სამი შვილი და ესე 21 წლის მერე საბჭოთა ოკუპაცია და ანექსია რომ დაიწყო ამ გერმანელმა ქალმა ამ აპოლოს მფლობელმა თავის შვილები გადაწყვიტა გერმანიაში წასვლა ეს კაცი არაფერი არ გაყვა რა მეუღლეს სხირტლაძე გვარად და თუ არ ვწდები ხო და მოკლედ მე გავიდა ბევრი წელი ხწამდა 60-იანი წლები იყო თუ 70-იანი შეიძლება 80-იანი უკვე მოახერხეს ტურისტებად ჩამოსვლა იმ გერმანელებმა საბჭოთა კავშირში და ჩავიდნენ ბათუმში რომ მამის საფლავი მოეძებნათ მაგრამ როგორი მოსაძებნი იყო ხა რაუდიმდელი ამბავი იყო და ერთადერთი რაც იცოდნენ წარმოვიდგინე ერთადერთი რო ესე იგი სასაფლაოზე სადაც არც გვარი იყო მითითებული არც ერთ-ერთი იცოდნენ რომ ეს კაცი რომ დამარხეს ღვინო უყარა თუმცა იმერელი ტკბილი კაცი იყო და ღვინის ბოთლი ჩააყოლეს ესე იგი დაუბარებია რომ კუბოზე დამადგით
ღვინის ბოთლიო. და წარმოვიდგინე, ესე იგი, ამ ღვინის ბოთლით მიაგნეს ამ კაცის, ისა, რა ქვია? საფლავს, ხო, ესე იგი. რაღაც მომენტში ეგეთ რაღაცები საჭირო და გამართლებული. არა, უცნაური, ბევრი უცნაური ისტორია, რა თქმა უნდა, არის გადასარევი ისტორიები, შესანიშნავი. ნინო რა? ამ ალბომს რო უყურებ, გამახსენდა ჩვენი შაშანდელი ზაფხულის მოგზაურობა ბათუმში. კარგად გამახსენდა ძალიან. და ალიბა და ექსტატერიდან ისიც გახსოვს. შორის იმ ფილმის ყველაზე რომანტიული სცენაში მოქმედებაც. განსა ბათუმის პლაჟზე როგორი იყო ხალხი ერთი საუკუნის წინ. აბა? ხო და მაგრამ მე ისე სიტყვა მინდა თქვა შაშანდელი ბათუმი გამახსენდა, მაგრამ ზე გარანაკლები მოგზაურობა ჩავიდინეთ და მაყურებელი ნახავს. მე უბრალოდ გამარჯვებული მინდა გამოვავლინო თქვენის ნებართვით. თეანი ყურაძე გახდათ პირველი სწორი პასუხის ავტორი. სწორედ ბათუმში ხდება მოქმედება ამ ფილმის ერთ-ერთ ყველაზე რომანტიულ სცენაში. თეა გილოცავთ, არის 25-ლარიანი ვაუჩერი კინოთეატრებისგან. ამირანი და რუსთაველი არის რომანტიულად თქვენი. ხო და შეეცადეთ რომანტიულად გამოიყენოთ 25 ლარი. ძალიან დიდი მადლობა. ამის მოგებაზე ხა ის რა გამახსენდა? დღეს მოდი შენ იქ. ვეთქოჩი და შეიძლება სოფლიო ჩემპიონატის ფინალის ბილეთები მოიგო. წარმოიდგინე თავის ვიზით, რა მაგარია. ხო, არის უკვე თავის დასაწყება. დიდი მადლობა. მოკლედ, აი ძალიან დიდი მადლობა. ამ წიგნისთვის კიდევ ერთხელ ბათუმელებს უღმესი მადლობა. წიგნს უძღვნენ თავის მკითხველებს და ნესტანს და პეეთერს ყველას მოკლედ ნანას ყველას დიდი მადლობა ვინც არიან მესურვი მართლა შესანიშნავი საჩუქარი. ალბათ ბათუმელებისთვის აი მართლა არა მარტო ბათუმელებისთვის. ხო, რატომ? აი ხონდათ ასეთი სიყვარული შეიძლება ასეთი კარგი წიგნი დამოწმებით მომდევნო კვირამდე ჩვენი გადაცემის დასწრის ნაწილში კი სიცოცხლის ხე პროექტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ორი დასრულებული პროექტის პრეზენტაციით დაგვიწყდა.